Afganeti, Orietas Tertmedizeli, Cartueli Chariscatsebim Soplios, Quelazets Halzerdelshi, Helmandis Provincia Shiprzuan, Mastaburia Petkebebi, Ramdenimi Ateuli, Cartueli Chariscatsista Shawabits Ruldeba, Matinaz Ili, Americis Ada Germanis Clinic Epshi, Holonaz Ili Sakutar Sam Shoploshia Kurzelebs Mkurnalobas. Visats სოფლიოს საფრთხების მაგისცემაზე უდევს თითი თუ შენ აიხჩევ ამ პროფესიას ხო მზათუნა იყო იმისთვის რომ ჩვენ ერთხელ შეიძლება რაღაცა გაჩერდეს 2008 წასეულის მეტაური გახდით მეორე რუსეთ საქართველოს ომში არის უბრალოდ თავში რაც მოდის აზრად ხოლმე ეს არის ალბათ რაღაცნაირად სიყვარულს უხსნის სამშობლოს Aluta Seturidze, Afganetshi 22 batalionis asmetaurs khelmzghvanelobda. Brzolis dros naghmze apetkeba mkhelisa da pekhis kidurebis dazianebebi gamoizuya. Ramdenime urtulesi operatsiis shemdeg gzeli sareabilitatsio periodi daizgo, romelit sakutar samshobloshi gagrzelda. Samshoblo chirdeba datsva da es qolas vali una ipos. Chemi azrit albat et chveni dges chveni kveqana im dasknavde miwaro. Ყველა უნდა გაისიგძე განოს ეს და აი მე უკვე სხვანაირად წავა ყველაფერი. ცოტა ბანალურად არ მინდა გავომივიდეს, მაგრამ რა თქმა უნდა იგივე გზას ავირჩევდი. Უბრალოდ იმას ვიტყვი, ალბათ ცოტა ფრთხილად ვიქნებოდი და აი ნავს აღარ დავავიჯებდი ფეხს, რომელსაც დავავიჯე და საბრძოლო მოქმედებებისგან მიღებული ტრავმები უკვალოდ არ ქრება. დაშავებიდან 9 წლის შემდეგ ქართველი ჯარისკაცები კომპლექსური რეაბილიტაციის პროცესს წერონის სამხედრო მოსამსახურეთა სარეაბილიტაციო ცენტრში აგრძელებენ. სოფელში მივდიოდით მოლაპარაკებაზე უხუცესებთან და მოვიწვეს ჩასაფრება და იყო სროლა. და ამ სროლის დროს დავიჯერე. Დაჭრის შემდეგ აი მძიმედ ვიყავი იმ წუთშივე აი მოძრაობა საერთოდ შეზღუდული მქონდა არ გავთიშულო ასე ვთქვათ მახსოვს ყველაფერი ნუ მანქანით მოხვდა მთავარ ბაზაზე ჩემი გადაყვანა შუკანის ბაზაზე და იქედან ვერტფრენით შემდეგ და იქ მე უკვე ის ძლიერი გამაყუჩებლები და მე ვერტფრენში გავითიშე Ლაშა ადეიშვილი პროფესიით ფიზიკის მასწავლებელია 2007 წელს სამშობლოს სამსახურში ყოფნა და მისი დაცვა გადაწყვიტა. მისი სამხედრო კარიერა ავღანეთში გაგრძელდა. აი ხანდახან მიჩნდება ის ნოსტალგია რომ იქ ბავშვებთან მაინც ძალიან უფრო საინტერესო იყო. მაგრამ აი რომ ხანდახან რომ მეკითხებიან რომ ის თუ შეცვლიდიო არა მაინც არ შევცვლიდი მაინც ამ სამსახურში ვიქნებოდი ფიქრობ რომ ალბათ ისევ დავრუნდები აქტიურ ცხოვრებას სამხედრო სამსახურში ისე ვიფხედავ ჩემ თავს დაჭრილი და დაშავებული სამხედრო მოსამსახურეების რეაბილიტაციის პროცესი მარო მაყაშვილის სახელობის ცენტრში გრძელდება. ცენტრი აღჭურვილია ადაპტირებული სპორტული და სარეაბილიტაციო ინვენტარით, რაც სამხედრო მოსამსახურეებს ფსიქოლოგიური და ფიზიკური პრობლემების დაძლევაში ეხმარება.